გათანაბდება ანგარიში, უკვე იმასაც ფიქრობ, რომ კაი, ძირითადი დამთავრდება იქ შენი დამატებითი დროც არის, სადაც შეგიძლია გამოიყენო, ხო, ის, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ძლიერი ინდივიდუალურად ფეხბურთელი წვითავს ყველაფერს და გავსოთ ვიტალის გოლი, ხო, იქ ფაქტიურად ხო ინდივიდუალურად გაკეთებული ყველაფერი, ხო, ედო 100ჯერ რო ანახო ეგ ისა, 100ჯერ იტყვი, რომ ეგ გენიალური გოლია და ესე შემდეგ. Команды стараются не рисковать 4,5 минут до конца основного времени, и каждая ошибка может привести к поражению. Ეს იყო მთელი ქართველი ხალხის გაერთიანება და გამთლიანება. Იქ არავით არის არმედა ახლა ის დავიწყო, თან მithumet sim golებში ორივე ერთი ვოვამ შეავდა, ერთი ვიტალიმ შეავდა, ორივე იყო სამხრეთოს ერთი იყო ოსი, მეორე იყო აფხაზი და ორივე იყო ქართველები და ეს იყო მთლიანი საქართველოს დიდი გამარჯვება. Параселия. Вошел в штрафную, ну, может быть, обвел второго. Удар ворота, гол! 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 Виталий Параселия за 3,5 минут до конца встречи забивает мяч в ворота Карл Зейса. 2-1. Вот великолепно. Двух обвел. И низом правый нижний от вратаря угол Виталий Дороселья выводит вперед динамовцев Тбилиси. Халхизган ყოველთვის ზნობდესით ბოსდას სიყვარულს რა. ყოველთვის ქუჩაშიც რო გავდივარ ხოლმე, თუ ვიღაცა არ გვიცნობს და ვიღაცა მუხრა, რომ ისიც თითიმის მეუღლეა, ისეთი სიხარული აქვს სახელზე, ბედნიერები არიან. იმიტომ კი არა, მე ხედავ იმიტომ, რომ მე იმისი მეუღლე ვარ რა. იმდენად პატივცემა და იმდენად უყვარს ეს პატარა ბიჭი და იგივე ხდება ეკოჩამ ჭირეში რა. ეხლაც ვიცი, რომ ის სასაფლაო, რაც საფლავი ხო ჩვენში წელი არ ყოფილვართ, მიხედულია ასოფთავებენ და ჩვენი სკოლა, სადაც ჩვენ ვსწავლობთ, მეორე საშუალო სკოლა, იმ სკოლის დირექტორი ყოველ შაბათს თურმე ყავს ბავშვები და ეს უბოდნიკი როქვია და იმ სასაფლაოს წმინდავენ და ასოფთავებენ. ალბათ ყველას დარჩა, მაგრამ მე არ ვეცე რა იქნება მეორე თაობ, მესამე თაობ აწრომოვა. ეს ჩვენი ძველი თაობის ხალხი მაგათ ყველას უყვარს ვიცი. ეს იქნება ვიტალი დარასელია სახელობის აკადემია. გვინდა პატივი მივაგოთ ამ უდიდეს პიროვნებას, რომელიც ძალიან ღარიბი ოჯახიდან იყო და ეს იცი თქვენ მაგის ისტორია. სამწუხაროდ დაიღუპა ძალიან ადრე. მისი ცხოვრების მთავარი პრინციპი სიმართლე იყო. ეს კი საკმარისია, რომ ასეთი ადამიანის გშურდეს, ოღონდ კეთილი შურით და სადღაც გულის სიღრმეში, კაცი ალბათ ფიქრობდე კიდეც, მეტომ მსგავსი ამ ქვეყნად ბევრი დაიარებოდესო. მას ის თვისებები ჰქონდა, რომელსაც ვერასოდეს ისწავლი, ვერაფერში გაცვლი და ვერც ვერასოდეს იხილი. ამ თვისებებით უნდა დაიბადო. ერთხელ უთქვამს, 13 ჩემთვის ბედნიერი რიცხვიაო. ოჩამჩირეში 13 ნომერ სახში ვცხოვრობო, 13-ში დავქორწინდი. 13 მაის გოლი გავიტანიო. 1982 წლის ესპანეთის ჩემპიონატზე ვიტალი დარასელია განაცხადში 13 ნომრიანი მაისურით იყო შეყვანილი. იყო კიდევ ერთი გოლი თბილისში, უელსის ნაკრების წინააღმდეგ, რომელიც მე-13 წუთზე საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში სწორედ ვიტალი დარასელიამ გაიტანა. 13 ყოველთვის გვეგონა, რომ ჩვენთვის იყო ყველაზე კარგი ციფრები და აღმოჩნდა, რომ ყველაზე ცუდი. 13 ნოემბერი ქორწილი და ვქონდი 13 მაის დაიწყო თამაში, 13 ნომრად ნაკრებში თამაშობდა. 13 დეკემბერი დაიღუპა, 13 დღე ვეცემდით. ცამეტთან მას კიდევ ორი სამწუხარო რამ აკავშირებს. 13-ში ის საბედისწერო შემთხვევა მოუხდა უბისაში და მხოლოდ 13 დღიანი ძებნის შემდეგ იპოვეს. ვიტალის ირგვლივ 13-მა რიცხვამ ტერი და მოყარე ორჯერ გააერთიანა. 1981 წლის 13 მაისს და 1982 წლის 13 დეკემბერს. ვიტალი დარასელიას წასვით
ბევრის გული დაცარიელდა. Მე მგონი ყველა ჩვენ ფეხბურთელებს ვინც საქართველოს უფრო ჩემპიონატზე წამოსული და მე მგონი ვინც დარჩა და ყველას მოწონს ეს თამაში არგენტინის და ბრაზილიის თამაში, მეტომ კაი ლამას ფეხბურთს თამაშია და ნახ ფეხბურთს თამაშია. ყველაზე დიდი ბედნიერება ცხოვრებაში იმის ცოდნაა, რომ ვიღაცას უყვარხარ. ისე წავიდა ამ ქვეყნიდან, ვერც კი გაიგო, რომ ეს ვიღაც მთელი საქართველო იყო. ერთხელ ვთქვამს, ბრაზილია და არგენტინა ნახ ფეხბურთს თამაშობენი. ის კი არიცოდა, რომ 1982 წლის 13 დეკემბრის შემდეგ მთელი საქართველო იწყოდა, რომ ნახტ ფეხბურთს თავად თამაშობდა და ცხოვრებაშიც, სიყვარულშიც და მეგობრობაშიც თავად იყო ნახტი. ვიტალი დარასელი ამ გადანილი გოლის ავტორი. Da, albat răvăt zic că da, n-ați cuvântul. Nu este mgoni, ar rămâi cuvântul. Da, mă obne barat sunt dacă va câte da. Pe ușor și ele va pște pe, cam este da mi-a nevar magra. Ia șule de rogor ce mi-a zvoga o zarde, ugi a otre șule șule caus. Ne ta erte toalet mai încena ha, rogor pe aria. Ne te ala pe aria. Ezo ce am cireli bici în categoria, smie cu tine vodar omul stui să țari cu saciro. Sacme și hovotuis gamoiul nesau câte sotui sebebi. Ubrau tacete de imas, rațe vale boda. აკეთებდა ცხოვრებაშიც და მინდორზეც. დიუსელდორფში კი მან საკუთარი ნიჭიცა და მოვალეობაც 7 წამში ჩაატია. იარეშე ზატეგრო ნაცება დავით კეპიანი ფაროსენ პასთან ვიდეო მე ნადუტანებაზეც ია ასპანო ასტავალოში дела техники принципе я дела не смутило то что рядом с вами было четверо защитников. Нет, ничего не смутило. Я об этом и не думал. Я думал, как найти ближайший путь к воротам, не нашел. ამ ხანმოკლე ცხოვრების მანძილზე იგი დაფასდა ყველგან, სადაც კი ფეხი დადგა. იგი ახსოვთ და მისი სახელი ყოველთვის იმ ადამიანების გულებში დარჩება, რომლებსაც მხოლოდ სმენიათ, რომ 25 წლის განმავლობაში ამ ქვეყნად ცხოვრობდა ადამიანი, რომლის მთავარი პრინციპი სიმართლე, სიკეთის თესვა და ადამიანებისათვის ბედნიერების მოტანა იყო. იყო, არის და იქნება ასეთი ოჩამჩირელი ბიჭი, ვიტალი დარასელია. იყო უდიდესი ტალანტი ფეხბურთში. Და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მაგის სახელი ერქმევა ჩვენ აკადემიას, ვიდალ დარასელიას.